შედი ბიჭო, გელოდება რაღაც უკვე. სად შევიდე? ბიჭო, გეუბნები, შედი მეთქი კაცო, დროზე მიდი, მიდი, მიდი კაცო, მიდი, შედი, ხო, შედი, გელოდება. ზია, მზად იყავი შემოვიდა. პაატა გულიაშვილის იუმორისტული გუნდი კომედი არხზე წარმოგიდგენთ. ბონჟურ! ბონჟურ შოთა, comment ça va? ჰა? როგორ ახარ მეთქი, ჯო? უფ, აბა. ყოველ შაბათ-კვირას. მე რა ვიცი სად არის მზია? მოდი ბიჭო, მაგა. არ არის აქ? არ არის, ხო? ყოლასა მანდა გვირაბია აქ გათხრილი. პირდაპირ თელავში ამოდის ნადიკვარზე. ეტყობა მაგას გაყვა. გვეღა დავება ბიჭო ეს. ტელესერიალი მიხო და მარო. მე მაიტად ხალხო მამაფიქრებინეთ რაღაცა როგორ ჩამოვირიგო ემოგელა. რა ვქნა კაცო რა, სამი მაგარი იდეა გითხარი და მიმაბლოკეთ სამივეში და რა გავაკეთო აღარ ვიცი კაცო რა. მაშინ რა იმას ხო არ გეტყვი რა ქვია სერენა დავუმღერე მე. გენიოსი ხარ კოლა. გამოშდება თუ არა ერთი რა? ეგრევე უნდა მოიკაცო და სიკრიკო ჩემთან სახლში გავაქანო ძმაო. ეგრე უნდა. ეგ არის. სიო. ეხლა თქვენა მართლა და მართლა კაცო. წელში არ ამამიყვანოთ ბოლო-ბოლო რა. ყოველ შაბათ-კვირას საღამოს 8 საათზე მარილმოყრილი კახური იუმორი სერიალში მიხო და მარო კომედი არხზე.